დაჭერე და Hi guys. Hi. Hi guys. ხალხო, მოკლედ მე დღეს ვთამაშობ 99 Days in the Forest ჩემ დასთან და მეგობართან ერთად. Hi. მოკლედ მომეცი უნდა გაგდაცვო. მომეცი შენი საუკეთესო იარაღი. ჩემი საუკეთესო არ არის, მაგრამ არ შეიმჩნიოთ. კარგი, დავიწყოთ მუშაობა. მაღალდება უკვე რა მუშაობა უნდა დავიწყოთ? აჰა, გააფართოვ ადგილი, აღარ მინდა. არა, არა იღე ხეები. აი იღე შენ. ერთი წუთი. ოი, მე თუ ვიცი და მოკვდები ხალხო, პირველივე დღეზე არ შეიმჩნიოთ. ხო, სინამდვილეში ნუ კარგად თამაშობს. ხო. 73 დღე მაქვს გადარჩენილი. დიახ. მე 91. უფრო მეტი დღე ექნებათ გადარჩენილი, მაგრამ მე როგორც ბანკი ვიპოვე, თქვენ არ აგაღებინებთ ფულს, მე ავიღებ ჩემთვის. Last Christmas. აი ვაი, მე მოვკვდები ახლა. უფ, გადავრჩი, იცი, ბეწვზე. თან ბეწვზე. ვაიმე, რაღაცა სიცოცხლე გაქვს. დიახ, მას. გუდექსი. ესე იგი გუდსაქიც მექნება და გუდექსიც. Last Christmas I gave you my heart. Heart, but the very გოგო, next გოგო, day. სანათი გინდა? სანათი გინდა? ხალხო, არ შეიმჩნიოთ, იმიტომ რომ გვიხარია ახალი წელი რომ მოდის რა. რამოდენიმე დღეში იქნება ახალი Christmas წელი. light გინდა? მე არ ვარ მაგარ. Christmas light გინდა? რა არის, რას ყვებიხართ? გოგო, Christmas ნუ light გინდა? იყვერებთ იხვეწებით. ხო. Christmas light ვიდეო უნდა გამოვიდეს Christmas კარგი. light გინდა გოგო? და არა კრინჯი. რა? Christmas light გინდა? კი. ერთი ცალი ვაგროვებ. მაქვს. შენ მაგაზე ხარ. Last Christmas I gave you my heart, სად ხარ? But the very next day. კაი, ძმა. ეხა თუ ვინმე მოკვდება, გავაფრენ. გაჩუქდი ვიდეოს ზოგადად. მოგცემ. სად ხარ გოგო? Christmas light მინდა მოგცე, სად დამოდიალობ? ბაზართან მოდი ქალო. უფ. აჰა. აიღე შენ. კი, მოიცედი. მართლა, მაინც მე ბევრს ვერ ვიღებ. კიდე მომიძებნე და მომეცი მეც. ოკეი. აი, ძელი ხალხო, მიშველეთ! ლაითი მაქვს. მიშველეთ! ხალხო თუ მოგეწონათ, აა, მაიცადე! ა, ა, ა! მოკვდი! რას ყვირი ხარ? ესა, ხალხო თუ შეხვეწები ნუ ყვირი ხარ? გოგო, Christmas light კიდე მაქვს. გოგო, Christmas light კიდე მაქვს. ორი ცალი. მომეცი ხო და. აი, რომ ახლოს იქნები შენთან მოგცე. და ერთ ჯერ დავხედო, სად ხარ? მოდი. დამაცა დავმოდიალობ, რომ კიდე აა, ვიპოვო. სამი მაქვს, სამი მაქვს. სამი მაქვს. ოჯახი. ძმა ვინ ისვრის რაღაცებს? ისვრის მეთქი. ძმა მოკვდები და ერთი ბენდეიჯი მაქვს. აჰა, მოდი, მოიცე, მოდი, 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 მოდი. აა, ოთხი მაქვს, ერთი წუთი. ერთი წუთი, ეს ხე ჩემია. შენი არის. ვაიმე ხალხო, ცეცხლი გვიქრება. ხეა, კაცო! ცეცხლი ქრება. შენ აიღე? არა უწევს მაქვს მე. რა, ბენზინები? მოდი, გოგო, მოდი, მოდი, აუ, გოგო. გოგო, მოდი, Christmas lights დავაგდე. დამაცო გოგო მშია. აუ, მეც რომ შენ. მე წავედი ბავშვი გადავარჩინო. ოთხი ცალია. მაგრამ გადარჩენილია უკვე ბავშვი. რა რამდენი? არ არის გადარჩენილი. არ არის წამილი გვაკლია და გაფართოვება მაგის. ა მეორე დღეა? აი, მაიცადე. სად არის ჩემი ბანიფუტი? ქრის ლაითი უნდა გვქონდეს ნეტა. 12 ცალი, რამდენი გაქვს? 11. და აუ, კიდე ერთი სამი ცალი. ხალხო, შეიძლება შედარებით ეხა ჩემი მეგობრის ხმა კარგად ისმის. იმედია. დიახ. და თუ არ ისმის ჩემი ხმა კარგად, ჩემი ხმა უფრო სწორად რამეს ვიზამთ. შემდეგ ვიდეოსთვის. აუ, მე მინდა მაგ გადარჩენილ, მაგრამ არა, კაი. უკვე 13 ის მაქვს. Christmas აა, light. მოდი წადი მაშინ მაგ ბიომში. მაგრამ მეოთხე ლეველი მაინც გინდა, მაგრამ ცოტა გააკეთე რა უშვა. გააფართოვეთ ხო და ესა. ცოტა მეც მომაგ, მაგრამ თქვენც გააფართოვეთ. კაი. ვაიმე მშია. მეც მომშივდება ქალბატონო და სულ მე ძალიან ბევრი საჭმელი მომაქვს, ძალიან ბევრი საჭმელი მომაქვს. აა, მაშინ კაი. აუ, ახლა გარეთ რა, ვიცი სამ დიელს დავქრავ. სწრაფად ბაზაზე წადით და საჭმელს მოგიტანთ. ნუ თუ არის მაგისთვის საკმარისი. მე საჭმელი მაქვს ბოლომად. Help me! ხო ქშია. აიღე. მაიცა მოდი მოდი. რატო არა მშია, არა. აბა რა ხდება? ვიცი რომ ვიღაც დაგრძევს, ხო? ხალხნო, ეხლა ლამიზს მოვკვდი და შევეწირე მას, რა ქვია? ანუ რატო ესე ცოტა ხორცი რამდენი მოვიტანე? არ უყვინი. იმიტომ რომ თითქმის ყველამ შეთოხლა. მე ბევრს არ ვჭამ, სიმართლე რო გითხრათ. კიდე კაი, კიდე მოვიტანე თორე. Last Christmas I gave you my heart, but the very next day you gave it away. Easy to hear it from tears. კაი გვეყო ახალი წლის სიმღერა. ხო, ორი ჯობია. ბენდეიჯი მაქვს. ყოჩაღ. თუ ვინმე მოკვდება, გააცოცხლებ. ოთხი ნაძვის ხე მაქვს უკვე მორთული. მოდი გოგო, ჩემთან კიდე ერთი ნაძვის ხე ვიპოვე. სწრაფად მოდი. მოდი და იცავ. ჩემთან მოდი. დამეცა თან ხო უნდა მორთო. აუ მამონტია და მოვკლათ. მაგრამ ჯერ იარაღიც არ გვაქვს წესიერი. რაიგანით ვერ მოვკლავთ. აუ როგორ მაინტერესებს ეხა რამდენი ხანია ვიღებ ვიდეოს, მაგრამ ვერ ვნახავ ვაიმე სამწუხაროდ. კარები ვინ დახურა? ვიდეო მოდი ჩართული ბენდეიჯი ვიპოვე მეც ერთი ცალი. კარგია, კარგია, კარგია. მოდი გოგო ჩემთან. ხალხო მოკლედ დაპაუზებული მქონდა, როგორც იცით, ღამე მე ვაპაუზებ, რადგან ისეთ არაფერს არ ვაკეთებ. ნუ გრძელი ვიდეოც რომ არ გამომივიდეს, ამიტომ. ვფრთხილობთ, რომ დიდი გრძელი ვიდეო არ გამოგვივიდეს. გოგო ეს დიახ. ეს აქ რატო არიან? და ისე გამიგიე გოგო, თუ ამ ყველა ხეს გააკეთებ და თუ ირემი გამოგეკიდება ოდესმე, ან თუ ყველა ხეს მორთავ, მერე ირემი თუ გამოგეკიდება ვერ დაგარტყავს რავი, მე ესე ვიცი, გაიჭედება. რა ვიცი, მე არაფერი არ ვიცი მაგაზე. რომ მოვალ ბაზა მაგარი გართული იქნება. მაგარი გამორთული, ვაიმე მაგარი გაპრანჭული იქნება ბაზა, ასე რომ ვთქვათ. და ალბათ ფაიერიც მეხუთე ლეველზე აყვანილი ალბათ. იმდენი ის მომაქვს. აი მე და ინვენტარი გადავსებული მაქვს, ძლივს მოძრაობ, მოძრაობ. გოგო, სულ ხუთი ბენდეიჯი გვაქვს, იმიტომ რომ მე ოთხი მაქვს, შენ ერთი. არა, ორი ცალი მაქვს. აა, მაშინ ექვსი გვაქვს. აი მე, აი ხალხო, ვინ არის რამდენი ვულფი მოვკალი და ერთმაც არ დამიგდო. ყველაზე ახლოს ბაზასთან მე ვარ. ახლა მე მოვკვდები. იმედია. მეც სამწუხაროდ. აა ვაიმე! ხო, ვიცოდი. მკვდარი ნინო. მე ვიცოდი რომ ნინო მოკვდებოდა. იმიტომ რომ ისა ორივე ერთდროულად გამომეკიდა. მოგიტაცავ რა, მოგიტაცავ ჯობია. მგონი ეს თამაში. თბაში ხუმრობს, იმიტომ რომ ანუ ერთი ვულფი, ანუ ერთი ალფა კალი და ეგრევე დამიგდო ესა. ვაიმე წავიქეცი და მე პირიქით. აიმე. ბაზაზე და გავაცეცო, იმიტომ რომ მან რაღა ვაიმე. რუხ მგელს გავარტყი, ბოდიში. ეს ხალხო ჩემი დაა რო საქმში მატარებს. მეც კიდე ვიყავი ხალხო. როგორ გადავიწყა? სამი ბენდეიჯი მაქვს და ესე იყო თავს არ დამაინებებენ. ო მეც მინდოდა. რა? Wolf pelt-ი. რამდენი ხანია ვეძებ? მგელს რატო კლავდი? აუ, არ ვიცი, უბრალოდ ვკლავდი. შიდებისთვის ამდენი ვიწვალე, რომ 3000 ვოლფი მოვკალი, ჩვეულებრივი ვოლფიც და ბენდეიჯი და ხალხო მოკლედ გამაცოცხლეს, მაგრამ ერთი და ორი ბენდეიჯი დამრჩა. ერთი როგორც ხედავთ, როგორც სამწუხაროდ ხალხო მე ვერ ვიპოვე wolf pelt-ი. ხალ ვინმეს აქვს wolf pelt-ი? არა. მე მჭირდება. მე მაქვს, კაცო, მე მაქვს. ო მე მინდოდა არა. შენ გინდოდა კაი. ამას როგორ ნახშირიც მაქვს? არ ვიცი. მოდი აქ საჭმლის დაფა იყოს. ხო და სწრაფად ხეები. და ვინმეს? რა. მე მაქვს მარჩენია, მე გიპოვე. აუ ამდენი დღე ვერ გადავიღე, მეშვიდე დღეა. მე ძალიან არა, ბიჭო, კაცო, დიდი ხანი არ გიქნება ჩართული და კიდე გაქვს ჩართული? ეხა და ჩართული მაქვს. აა, მაშინ დავაპაუზებ ახლა. არა მგონია ხო. მოკლედ, მოკლედ ხალხო. შენი არ არის, ჩემია. მე მოკლედ მეგობრებო, მე დაგემშვიდობებით და ნახვამდის. ნახვამდის.